დაკავებულები არიან თაღლითობაში ეჭვმიტანელები გამოძიების ინფორმაციით სერგო ლაბარტყავამ თამაშ ჯამაგიძემ ზურა აგლაძემ და ირაკლი სალუქვაძემ მეწარმეს თაღლითურად გამოსალეს 360 000 ლარი სისხლის სამართლის საქმე უკვე აღძრულია ბრალდების დამტკიცების შემთხვევაში ეჭვმიტანელებს 10 წლამდე ბადემრობა ემუქრებათ Конституционный საბჭოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა გადაღებული ოპერატიული სამჯობო გამოძიების შედეგად დააკავეს ორგანიზებული განაშაულების ჯგუფის წევრები სერგო ლაბარტყავა, თამაშ ჯამაგიძე, ზურა ბაგლაძე და ირაკლი სალუქვაძე, რომლებმაც მეწარმეს თაღლითურად გამოძალეს 360 000 ლარი, რის სანაცვლოდ სპირდებოდნენ ბიუჯეტის სასარგებლო დარიცხული ფახების შემცირებას.